ტიტულოვანი ქართველი მოჭიდავეები ფედერაციაში არსებულ დაპირისპირებას ეხმიანებიან რამაზ ნოზაძეს სპორტსმენებს, რომლებმაც ფედერაციაში არსებული დაპირისპირების გამო საწვრთნელი პროცესი შეწყვიტეს, ვარჯიშის განახლებისკენ მოუწოდებს. პარალელურად კი არსებული დაძაბული ვითარების განსამუხტად ლუკა კურტანიძის თანამდებობიდან დატოვებას ურჩევს. შეხსენთ, რომ ჭიდავის ფედერაციაში არსებულ დაპირისპირებას სამეთვალყურეო საბჭო შეისწავლის და გადაწყვეტილებას 25 ნოემბერს გააავრცელებს. თლიანმა ჭიდაობის სამყარო მისცა ეს დრო, რომ გადაწყვეტილება მიიღოს ისეთი სწორი გადაწყვეტილება, ან ბოდიში მოიხადოს, ან ისე წავიდეს სრულად და დატოვოს ის რა ქვია თანამდებობა. უნდა დაალაგდეს ეს ერთხელ და სამუდამოდ, რა ეს არის, ეს ნაკრები არის ერთ-ერთი ისეთი სტრატეგიული ნაკრები არის ხო, რომ სადაც ველოდები ჩედექს რა, ორ წელში გვაქვს ოლიმპიური ჩემპიონატი რა, ოლიმპიადა გვაქვს. და ესე ნამდვილად, აი რო ვიხიშპოთ გინდ კურტანიძე, მე სულ არ მაინტერესებს რა, მე პატივს ვცემ კურტანიძის შედეგს. ბატონ ნოზაძეს ალბათ ჯობია რომ თავის წარსულს კარგად გადახედოს, მეორე ის და კომენტარები და სიბინძურის ტალახი შემდეგ თავისკენ ისროლოს. რა შეეხება იმას რომ ჩვენ ყველასთან ვინც რეალურად აფასებს სიტუაციას შეუძლია დიალოგის რეჟიმში გადავიდეს, ის ადამიანები რომლებიც ხელს უწყობენ ამ კონფლიქტის გაღვივებას, მათაც პასუხი ალბათ უნდა აგონ. რაც შეეხება ჩემს კონკრეტულ გადაწყვეტილებას, არამარტო ჩემს, არამედ პრეზიდიუმის გაფართოებულ სტომაზე მივიღეთ გადაწყვეტილება სპორტის სამინისტროსთან, ასევე ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად, რომ ჩვენ დიალოგის რეჟიმში გადავდივართ.